Şinevə Səkmətə Saministras Centralur Kriminalur Polisiyis Departamentis Samtradis Rayonulis Samartolusada Çoxadavris Rayonulis Samartolus Tanımşobnaba Ertobliva Çatarebuli Operativus Samzebroqonis Sebebis Şedigat Tavlitobistvis Tebneli 1960 Cils Dabadebuli Pirovneba Çoxadavris Rayonis Sopel Şevu Artıqmaşı Dağ Kavesis 2011 Riden Samtradis Rayonulis Polisiyis Mier Asutxmutse Muxlis Mesamayda Meotxi Nazilabit Çadenili Danışavulistvis İdzebneboda Kamuzebam Dağatgina Roman Germaniyaşi 30-amde Avtomankanis Pinkodebi Gağalba და თანამშრომლების დახმარებით საქართველოსში ჩამოიყვანა. ქუთაისის რაიონულმა სასამართლომ იმავე წელს დაუსწრებლა 9 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ამ დროისთვის დაკავებული ქუთაისის მეორე საპროფილეშია გადაყვანილი. Centralური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის სამტრედის რაიონული სამართლოსა ჯოხატაურის რაიონული სამართლოს თანამშრომლებმა ერთობლივად ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიების შედეგად თაღლითობისთვის ძებნელი პირი დააკავეს, რომელმაც გერმანიაში 30-ამდე ავტომობილის ვინკოდები გააყალბა და თანამშრომლების დახმარებით საქართველოში ჩამოიყვანა. 2011 წელს ქუთაისის რაიონულმა სასამართლომ მას 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ამ დროისთვის დაკავებული ქუთაისის ნომერ მეორე საპროფილეშია გადაყვანილი.